განაპირობებს სამედიცინო დაწესებულების მაღალ ხარისხს. ძველი ქართული კინოფილმის არ იყოს აქ ნამდვილად არ არის საქმე ისე რომ გააჩნია რა შემთხვევაში. გააჩნია რა შემთხვევაში? ყველა შემთხვევა აქ მთავარ მიზანზეა ფოკუსირებული, რასაც პაციენტის სწორად და ეფექტურად მკურნალობა, მისი ჯანმრთელობის გაუმჯობესება, კმაყოფილება ქვია. აი, სხვა ამბავია, რომ პაციენტის კმაყოფილებას ობიექტურ მახასიათებლებზე მეტად თუ არა, ნაკლებად არ განაპირობებს სუბიექტური ფაქტორებიც. ექიმის გულისხმიერი დამოკიდებულება, კლინიკის პერსონალის თბილი დახვედრა, მყუდრო გარემო და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ მაღალი რეპუტაციის მქონე ნებისმიერი სამედიცინო დაწესებულებისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია პაციენტებთან მჭიდრო კავშირი და მათი მოსაზრებების გაცნობა. ასეა პინეოს სამედიცინო ეკოსისტემაში, სადაც მაღალტექნოლოგიური აღჭურვილობა და პროფესიონალი კადრები ჰარმონიულად ერწყმის პაციენტთა სურვილების მოსმენასა და გათვალისწინებას. ჩვენი კლინიკა ორიენტირებული არის მუდმივად განვითარებაზე. ამ განვითარებაში გულისხმობა მაღალტექნოლოგიური და მაღალკვალიფიციური მომსახურების შეთავაზება პაციენტებისთვის. მაღალტექნოლოგიური და მაღალკვალიფიციური მომსახურების შეთავაზებაში პაციენტების ჩართულობა და მათი როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. გამომდინარე იქიდან, რომ მათ საჭიროებზე მორგებული იქნება ეს ყველაფერი და შესაბამისად ჩვენი ნებისმიერი ნაბიჯი იქნება გაკონტროლებული მათი სურვილებიდან გამომდინარე. ეს საშუალებას გვაძლევს პაციენტებს შევთავაზოთ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება და ასევე სერვისული მომსახურების მაღალი სტანდარტი. პაციენტების მოსაზრებებსა და სურვილებს ეს ჯადოსნური ყუთი ინახავს. ხოლო მათთვის, ვისაც საკუთარი აზრის გაზიარება ონლაინ ურჩევნია, პინეოს სამედიცინო ეკოსისტემას საგანგებო პლატფორმა აქვს შემუშავებული. პინეოს სამედიცინო ეკოსისტემის გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტის კმაყოფილება. შესაბამისად შევემუშავეთ მეთოდი, საიდანაც შეგვიძლია მივიღოთ პაციენტების გამოცდილების შესახებ ინფორმაცია. თქვენ შეგეძლიათ, რომ სპეციალურ QR კოდის მეშვეობით გადახვიდეთ მოლზე, შეავსოთ სპეციალური ფორმა და ამ ფორმით მოგვაწოდოთ ინფორმაცია. პაციენტის პარტნიორების ფორუმი არის მნიშვნელოვანი პლატფორმა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ გავაძლიეროთ პაციენტების ჩართულობა და მათი ხმაც მივიღოთ. პარტნიორების ფორუმის წევრები გვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, შეხედულებებს, შესაბამისად ჩვენ გვეძლევა საშუალება, რომ მათი აზრის გათვალისწინებით მოხდეს შემდგომი პროცესების დაგეგმვა. ფორუმი, რომელიც ითვალისწინებს პაციენტის ჩართულობას მომსახურების თვალსაზრისით, ინფორმირებულია პაციენტი ყველა დეტალზე, რომელიც პაციენტს ჭირდება ხარისხიანი მკურნალობისათვის. დიდი მადლობა ამ ფორუმის შემქმნელს. აღსანიშნავია, რომ პარტნიორობის ფორუმის იდეა პინეოს პარტნიორ მააკრედიტირებელ ორგანოსთან თანამშრომლობის პროცესში გაჩნდა. აკრედიტაცია თავის მხრივ არის ხარისხისა და უსაფრთხოების გარანტი. საერთაშორისო მააკრედიტირებელი, რომელთანაც ჩვენ ამ ეტაპზე თანამშრომლობთ, არის აკრედიტაცია კანადა, რომელიც მკაცრ სტანდარტებს გვიწესებს და გვთხოვს, რომ მუდმივად ვიყოთ გაუმჯობესების პროცესებში ჩართულები. ჩვენთვის პაციენტებისთვის მნიშვნელოვანია ამ ფორუმის შექმნა, რადგანაც მივიღოთ სრული ინფორმაცია პაციენტების მომსახურების შესახებ და მათი მკურნალობის ხარისხიანი შედეგის დადებისთვის. გვაქვს, ასე რომ ვთქვათ, შეხება და მუშაობა როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივ ექსპერტებთან და მათი აზრის გათვალისწინებით ხდება საუკეთესო პრაქტიკებისა და რეკომენდაციებისა თუ გაიდლაინების შემუშავება. თქვენი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხის გასაუმჯობესებლად. გთხოვთ, დაგვიტოვოთ თქვენი აზრი სპეციალურად განთავსებულ ყუთებში. ინეოს სამედიცინო ეკოსისტემაში ქვეყნის სახელგანთქმულ ექიმებთან და ულტრათანამედროვე სამედიცინო ტექნოლოგიებთან ერთად თქვენს ჯანმრთელობაზე, პაციენტის კმაყოფილებაზე ორიენტირებული ცალკე სამსახურები ზრუნავს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ აქ თქვენ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურებას მხოლოდ გულისხმიერ პაციენტზე ორიენტირებულ და ოჯახურ გარემოში მიიღებთ, რაც ერთიორად გაზრდის მკურნალობის ეფექტს და მაშასადამე პაციენტის კმაყოფილებასაც. ჯანმრთელობას გისურვებთ.